ვინ თამაშობს? ვინ კონკრეტულად ვინ? ვინც? მე? მართლა? და ისეთ ხო? შეიძლება. შეიძლება თამაშობდეს დეპუტატი სასაცილოებში? არა, ახლა გააჩნია ვინ, როგორ. მე ვიცი, უსმენდი კიდევაც. არ თამაშობდი და ის ამომიგდო ის ჰიპსტორმა თვითონ პროგრამა და ვნახე. მე ზოგადად ტელეფონში არ ვნახავ თამაშებს. დეპუტატი პაატა მხეიძე არ თამაშობს და არც სხვისი თამაშის სჯერა. მას ამაში ვერც თვალით ნანახი ფაქტი არწმუნებს. მე არ ამგონია ხმა გასაკის დეპუტატები ყავდეს ჩვენ თამაშისთვის იყენებდნენ მობილურ ტელეფონებს. თამაშს ვერ დაგიდასტურებთ ვერანაირად. მე მსგავსი ინფორმაცია არ მაქვს და ვერც წარმომიდგენ. არ ვიცი. მე ამის დადასტურება ნამდვილად არ შემიძლია და ესეთი აზრის არა ვარ ჩემ კოლეგებზე ნამდვილად. ქართული ოცნების დეპუტატს კობალ ურსმანაშვილს მიაჩნია, რომ სათამაშო მოედნად პარლამენტის დარბაზი ოპოზიციამ აქცია. ამბობს, რომ მაშინ, როცა სიტყვით ოპონენტები გამოდიან, გასართობი აპლიკაციების გამოყენება გასაკვირი სულაც არ არის. შესაძლებელია ამას აკეთებენ იმ პერიოდში, როდესაც დაუშვათ სიტყვით გამოდის ბოკუჩავა, ან სიტყვით გამოდის ოთო კახიძე, რომლებიც პრაქტიკულად მთელი 2 დღეა სათამაშო არენად აქცევენ პარლამენტის დარბაზს. აქ ზოგიერთი ადამიანი ისე სისულელეს ლაპარაკობს, ეგება თამაში და რაღაცის სხვა რამის მოსმენა გიქდეს. და სადმე წერია, ეს არ უნდა გააკეთოს. ადამიანი. რამე ტრაგიკულ თამაში ვერ ხედა, კანონს გააკეთო, ხო, როგორ არა შეიძლება. გამოსვლას გააჩნია, ვიღაცა ძალიან საინტერესოდ ლაპარაკობს, ვიღაცა ძალიან უინტერესოდ ლაპარაკობს. იქიდან უფრო მეტი უხამსობა ისმის, ვიდრე ვიღაცა რაღაცას უსმენდეს. მე ტრაგიკულს ვერაფერს